ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. სამეგრელოს სამხარეო პოლიციამ 25 შეკრა ჰეროინი ამოიღო და ერთი პირი დააკავა. პრეზიდენტისა და მთავრობის ყოფილი რეზიდენციების პრივატიზების საკითხზე დაინტერესებულ მხარეებთან მოლაპარაკებები ინტენსიურად მიმდინარეობს. Radio Tianti საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას მეთია შონიავა. Შინაგან საქმეთა სამისო სამეგრელო ზემოსვენთი სამხარო მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიების შედეგად ზუგდიდში მცხოვრები 1975 წელს დაბადებული დავით თ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით სამტრედიაში დააკავეს. სამართალ დამცავებმა დაკავებული სპირადი ჩხრეკისას 25 შეკრა დაფასოვებული ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი ამოიღეს ნარკოლოგიური შემოწმებით დაკავებულ ოპიუმის მომხმარების ფაქტი დაუდგინდა. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 213 მუხლის მეექვსე ნაწილით მიმდინარეობს. Президентისა და მთავრობის ყოფილი რეზიდენციების პრივატიზების საკითხზე მიმდინარეობს მოლაპარაკება. ამ შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში განაცხადეს. მათი განმარტებით მოლაპარაკებები იმართება ბობოყვათის ყოფილი სამთავრობო რეზიდენციის, წყნეთის ყოფილი სამთავრობო აგარაკების და პრეზიდენტის მესტის ყოფილი რეზიდენციის შესახებ. უცხოების ცნობით გარდა ამისა სექტემბრის ბოლომდე დაგეგმილია კიდევ რამდენიმე მსხვილი ობიექტის საინვესტიციო პირობებით პრივატიზება. სექტემბრის ბოლომდე რამდენიმე მსხვილი ობიექტის პრივატიზება იგეგმება, მათ შორის ლერმონტოვის ათში მდებარე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი, აღნიშნული ობიექტების ჯამური საწყისი საპრივატიზებო ღირებულება არის დაახლოებით 150 მილიონი ლარი. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მოლაპარაკებები დაინტერესებულ მხარეებთან ბობოყვათის ყოფილი სამთავრობო რეზიდენციის მესტიის და ასევე აღმაშენებლის 138-ში მდებარე უძრავი ქონების ბორჯომლიკანის ყოფილი რეზიდენციის, ასევე სამედიცინო რეაბილიტაციის ეროვნული სამედიცინო პროფილაქტიკური ცენტრის განმარტავენ ეკონომიკის სამინისტროში. გიგი უგულავას ადვოკატები მოსამართლის მიერ გუშინ მიღებული განაჩენის გამამტყუნებელ ნაწილს სააპელაციო წესით გაასაჩივრებენ. ამის შესახებ საქალაქო სასამართლოში განაჩენის გამოცხადების შემდეგ გიგი უგულავას ადვოკატმა ბექა ბასილაიამ განაცხადა, როგორც მან აღნიშნა, უგულავას დაცვის მხარე ყველა სამართლებრივ ზომას მიმართავს. მოსამართლე ჩხიკვაძის პირით საუბრობდა ქართული ოცნება გადაწყვეტილებას გავასაჩივრებთ არამხოლოდ სააპელაციო სასამართლოში, ჩვენ ნებისმიერი სასამართლებრივ გზას მიუმართავთ, ნებისმიერი სამოქალაქო აქტივიზმის გზას, რაც გიგი უგულავას გასათავისუფლებლად იქნება საჭირო. მას შემდეგ, რაც ერთი დღე გათავისუფლებული ადამიანი უკან შეაბრუნა სასამართლომ, რომელიც წელიწადნახევარი უკანო პატიმრობაში იყო, ამ შემდეგ საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ თავის თავს კითხოს, თუ გაუჩნდა ხელისუფლებას მათი დაჭერის ინტერესი, ვინ უნდა დაიცვას ისინი. ამ სასამართლომ აცხადებს ადვოკატი ბასილაია. მისი თქმით, სასამართლომ 3 წლიანი განხელვის შემდეგ 4 საათში გამოაცხადა გადაწყვეტილება გიგი უგულავას 4 წლითა და 6 თვით მიესაჯა პატიმრობა. ადვოკატის თქმით, უგულავა არც თუ ისე შორეულ მომავალში კვლავ თავისუფალი იქნება. შეკრებილმა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა სპეციალური განცხადება გააკეთეს. პარტიის საერთაშორისო მდივნის გიგა ბოკერიას თქმით, ბიძინა ივანიშვილის მართველობა მშვიდობიანი გზით უნდა დასრულდეს. რიყისა და თბილსერვის ჯგუფის საქმეზე ბრალდებულ გიგი უგულავას და დავით კეზერაშვილის საქმეზე მოსამართლე ლაშერ ჩხიკვაძე გადაწყვეტილების მისაღებად 3 საათი იყო სათათბიროდ გასული. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ელჩი პრემიერმა მიიღო გაცნობითი ხასიათის შეხვედრის შემდეგ იან კელი მხაზი გაუსვა, რომ ამერიკა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და ევროატლანტიკური მისწრაფებების მტკიცე მხარდამჭერია. აუდენცია მთავრობის ადმინისტრაციაში 1 საათზე მეტხანს გაგრძელდა. მთავრობის მეთაურმა დიპლომატს წარმატებული საქმიანობა უსურვა. შეხვედრის დასრულების შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილისა და იან კელის საუბარი უკვე არაფორმალურ გარემოში მთავრობის ადმინისტრაციის ვერანდაზე გაგრძელდა. სირიის სამხედრო ავიაციამ ქალაქ პალმირის ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბური დაბომბვა განახორციელა. თვითფრინავებმა დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს მიერ კონტროლირებად ქალაქზე 25 იარაში მიიტანეს. 26 ადამიანია დაღუპული, მათ შორის 12 მებრძოლი.
ხატაკის ავიაბაზაზე გუშინ 4 რუსული მოიარეშე დაიშვა შტონ კარტერმა და სერგეი შოიგუმ სირიის კონფლიქტი და ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხები განიხილეს. Ragbishim Soplios Tazde Sakartvelos Nakrabi tavis pirlos shekhvedras gamartavs Borjolosnavi Tbilisis droit 15 saatze khala Gloucestershi Kingholm Stadiumze Tongas daupirispirdabian matchis pirdapir transliraba sazogadoebriu mauqabeli uzunalqom Soplio Tasi gushin daiqo sadats Inglis ma Fiji 35-11 damarts. Aghali ambebi Tia Shoniam gagatsanit droebit.